Ჟავზღვაში საქართველოს აკვატორიის სიახლოვეს რუსეთმა სამხედრო წვრთნა დაიწყო. სწავლება აგვისტოს ომის 4 წლისთავის მოახლოებას ემთხოვა. წვრთნაში რუსეთის შეარაღებული ძალების საზღვაო ფეხოსნები, საჰაერო ძალები, მძიმე ტექნიკა და სადესანტო ჯგუფები მონაწილეობენ. საჰაერო მანევრებში სტრატეგიული ბომბდამშენი ტუ-22 და მოიერიშე სუ-24-ა ჩართული. სწავლება კავკას 2012-ის წინამოსამზადებელი ეტაპია. სამხედრო წვრთნა კავკასიაში 17-დან 23 სექტემბრამდე გაიმართება. Симферополидан 13 კილომეტრში მდებარე სამხედრო საჰაერო ბაზა გვარდეისკოე. მოსამზადებელ წვრთნაში როგორც მოიერიშე სუ-24, ასევე ბომბდამშენი ტუ-22-ა ჩართული. Готовим экипажи. ჩვენ ვამზადებთ ეკიპაჟებს ჯგუფური ფრენისათვის. თავიდან წყვილების მომზადება მოხდება, შემდეგ კი ესკადრილიის. ეს დიდი სადესანტო ხომალდი 2008 წლის აგვისტოში საქართველოს წინააღმდეგ ომში მონაწილეობდა. Цезарь Куников საზღვაო ფეხოსნები სევასტოპოლიდან ფეოდოსიასთან მდებარე პოლიგონ ოპუკზე გადაჰყავს. ბრიგადა მარშკოი ფიხუატა. სწავლების დროს საზღვაო ქვეითების ამოცანაა ზღვაში გასვლა, ხომალდიდან დესანტის გადასმა, სანაპიროს დაკავება და ობიექტების გაკონტროლება. სამხედრო ექსპერტ გიორგი თავდგირიძის განცხადებით, შავი ზღვის აკვატორიაში რუსეთის საზღვაო და საჰაერო სამხედრო სწავლება საქართველოს წინააღმდეგ არის მიმართული და უფრო მასშტაბური წვრთნის მოსამზადებელი ეტაპია. შემოდგომაზე გამართება კავკასია 2012-ის ამ შემთხვევაშიც თუ რეალურად რეალობა შეხედავთ თვალებში სცენარი რომელსაც ისინი ათამაშებენ რა თქმა უნდა ეს არის საქართველოს წინააღმდეგ მომართული და საქართველოს პოლიტიკური ზეწოლებზე გამიზნული სწავლება. საქართველოს ჩრდილოეთ საზღვრის მთელ პერიმეტრზე რუსული სამხედრო წვრთნა კავკაზ 2012 ოქტომბრისთვის არის დაგეგმილი, რომელშიც 59 და 58 არმიები, შავი ზღვის ფლოტი და საჰაერო ძალები მიიღებენ მონაწილეობას. არაღიარებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკაში ხოლ საპრეზიდენტო არჩევნები გაიმართება. თანამდებობის დასაკავებლად 4 კანდიდატი იბრძვის. მთიანი ყარაბაღის ტერიტორიაზე 274 საარჩევნო უბანი გაიხსნა. დე-ფაქტო რესპუბლიკაში 100,000-მდე ამომრჩეველია რეგისტრირებული. სამხრეთ კავკასიის დე-ფაქტო რესპუბლიკა არჩევნებისთვის ემზადება. კანდიდატებს შორის არის მოქმედი პრეზიდენტი ბაკუ სააკიანი. მთიანი ყარაბაღის მთავრობაში დარწმუნებულები არიან, რომ მეხუთე საპრეზიდენტო არჩევნები ევროპული სტანდარტებით გაიმართება. ჩვენ გვაქვს ყველანაირი მიზეზი მსოფლიოს ვუთხრათ, რომ არჩევნები კანონის დაცვით ტარდება. ჩვენ გვინდა ავაშენოთ და უკვე ვაშენებთ დამოუკიდებელ ქვეყანას. ამით უნდა ვიამაყოთ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენსა და დემოკრატიულ ევროპას შორის განსხვავება არ არის. არჩევნებს აზერბაიჯანში არ ცნობენ. ოფიციალური ბაქოს გადაწყვეტილებით ყარაბაღში ჩასული უცხოელი დამკვირვებლები პერსონა ნონ გრატად გამოცხადდებიან. ფაქტია, რომ მთავარი დაბრკოლება აზერბაიჯანის ოკუპირებული ტერიტორიებია. დღეს აზერბაიჯანის მიწაზე სომხეთის არმია დგას და მხოლოდ დეოკუპაციის შემთხვევაში იქნება შესაძლებელი კონფლიქტის მოგვარება. ბოლოთვეებში ყარაბაღში მდგომარეობა უკიდურესად დაიცავა. სასაზღვრო რეგიონში სომეხ და აზერბაიჯანელ მესაზღვრებს შორის შეტაკებები გახშირდა, რასაც მსხვერპლის მოჰყვა. ჩვენი არმიის საბრძოლო მზადება აზერბაიჯანს საშუალებას არ აძლევს ომი დაიწყოს. ისინი ხვდებიან, რომ ახალი ომის შემთხვევაში კვლავ დამარცხდებიან. ბაქოში კონფლიქტის ძალისმიერი მეთოდით გადაჭრას არ გამორიცხავენ. ხოლო პერიოდში აზერბაიჯანმა ისრაელისგან თანამედროვე იარაღი შეიძინა. 2012 წელს აზერბაიჯანის თავდაცვის ბიუჯეტმა 4 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. დამასკოში ეროვნული უსაფრთხოების შენობაზე ტერაქტ სირიის თავდაცვის მინისტრი ემსხვერპლა. დაღუპულთა შორისაა მინისტრის მოადგილეც, რომელიც ბაშარ ასადის სიძეა. ტერაქტზე პასუხისგებლობა ორმა რადიკალურმა დაჯგუფებამ აიღო. პარალელურად სირიის დედაქალაქში უკვე მეოთხე დღეა საბრძოლო მოქმედებები არწლდება. სამოქალაქო ომს ამდრომდე 16,000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ასადის ხელისუფლებამ 16-თვიანი სამოქალაქო დაპირისპირების განმავლობაში ყველაზე დიდი დარტყმა განიცადა. დამასკოში ეროვნული უსაფრთხოების შენობაზე ტერაქტს სირიის თავდაცვის მინისტრი და მისი მოადგილე ემსხვერპლა. სხვა მაღალჩინოსნებთან ერთად მძიმედ დაშავდნენ შინაგან საქმეთა მინისტრი და ეროვნული უსაფრთხოების ხელმძღვანელი. ერთ-ერთი ვერსიით ტერაქტი სახელისუფლებო დაცვის წევრმა განახორციელა. აფეთქების მომენტში შენობაში ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელების ხდომა მიმდინარეობდა. ტერაქტიდან რამდენიმე საათში თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი სირიის არმიის გენშტაბის უფროსი დაინიშნა. ეს ტერაქტი ჩვენ შეიარაღებულ ძალებს ვერ შეაჩერებს, იპოვონ დამნაშავეები და დასაჯონ ყველა, ვინ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასა და მოქალაქეების საშიშროებას უქმნის. ოპოზიციის მხარდამჭერები კი დღევანდელ თავდასხმას ქუჩაში საზეიმო მსვლელობით შეხვდნენ. დამასკოს ტერაქტს დასავლეთის ქვეყნების ლიდერები და დიპლომატები ეხმაურებიან.
სურს გითხრათ, რომ საფრანგეთის ხელისუფლება ყოველთვის გმობდა ტერორიზმს. მოცემულ შემთხვევაში ძალადობის მასშტაბებით კიდევ უფრო საჭიროს და აუცილებელს ხდის დამასკოში ძალაუფლების გადაცემას, რაც სირიელ ხალხს საშუალებას მისცემს მათინების გამომხატველი ხელისუფლება ყავდეს. ამ პოზიციას ვიცავთ გაეროს უშიშროების საბჭოშიც. გაეროს უშიშროების საბჭოზე ხვალ ასადის რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებასთან დაკავშირებით რეზოლუციის პროექტს კენჭი უნდა უყარონ. ამ საკითხთან მიმართებაში საერთაშორისო საზოგადოება ბოლო წუთამდე ცდილობს რუსეთსა და ჩინეთზე ზეწოლას. დროა გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა რეზოლუცია მიიღონ, რომელიც ბოლოს მოუღებს სირიაში ადამიანის უფლებების დარღვევას და ხელს შეუწყობს პოლიტიკური პროცესის დაწყებას. ამჟამად გამოსავლის მოძებნა ვერ ხერხდება, ამიტომ გაეროს უშიშროების საბჭოს ყველა წევრმა შეთანხმებას უნდა მიაღწიოს. ოფიციალური მოსკოვი და პეკინი რეზოლუციის პროექტ სირიის კონფლიქტში საერთაშორისო ინტერვენციის მცდელობა დაფასებენ და უკვე რამდენჯერმე ვეტოს უფლება გამოიყენეს.